შეგახსენებთ, ელენე ხოშტარი არის ის ადამიანი, რომელიც თავად აღიარებდა, რომ ის არის, ვინც არამხოლოდ აღიარებდა მის ოფისში აღმოჩნდა მოლოტოვის კოქტეილები, მაშხალები და სხვა საშუალებები ძალადობის, მან აღიარა, რომ კი ის ყიდულობს ამ მაშხალებს, ისარიგებს ამ მაშხალებს, რომელთაც წვავდნენ საქართველოს პარლამენტის შენობას, წვავდნენ პოლიციელებს და დამიზნებით ესვდნენ პოლიციელებს, ესვდნენ მოლოტოვის კოქტეილებს და ამ ყველაფრის უკან ის რომ იდგა, ის რომ ყიდულობდა, ეს მას აღიარებული. და ამ მოძალადეს უძღვნიან დღეს რეზოლუციას. ეს აჩვენებს საერთოდ რომ ამ თავყრილობას დაკარგული აქვს საერთოდ ღირებულებითი ხაზი, რომელიც უნდა ჰქონდეს ნებისმიერ დემოკრატიულ ინსტიტუტში. საბჭოთა კავშირის სახალხო დეპუტატთა ყრილობა არის, სასაჩვენო ვაკვირდებით, ქალბატონი გრიგორიევა, შეგახსენებთ, ის არის მეკობრეების პარტიის წევრი, მე მგონი ეს უკვე ბევრს მეტყველებს საერთოდ იმასთან დაკავშირებით. როგორც ერთ-ერთი მეკობრე თავს ესხმის მედიას. აბსოლუტურად სხვა მიმართულებით მიჰყავს დღევანდელ ბრიუსელს ევროკავშირი. სულ უფრო აკლდება მას ნიშნები ევროპულობისა და მხოლოდ სახელად რჩება ევროპული და არის ჩვეულებრივი კავშირი, რომელიც უფრო მეტად ხდება საბჭოთა შინაარსის ვიდრე ევროპული შინაარსიდან. ზოგადად ამ ჯგუფის მეშვეობით ყორღანაშვილობა გახადეს დღეს ევროპული ტრენდად, აქციეს ევროპულ ტრენდად. აი ადრე რაც იყო ყორღანაშვილი, რაც ჩვენ გვაქვს ნასწავლი და ნასწავლი ისე რომ ჩვენ ასე ვიზრდებოდით, რომ ეს არის ყველაზე დასაძრახი, ყველაზე სამარცხვინო აქციელი, როდესაც შენი ქვეყნის წინააღმდეგ შეეკრები უცხოს. დღეს ეს აქციეს ევროპულ ტრენდად, ეს ეთულებათ კოსმოპოლიტიზმად, გლობალურ რაღაც მიდგომად და ევროპულობად ეთულებათ საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ უცხოსთან შეკრა. ადამიანი, როდესაც მით უმეტეს თანამედროვე სამყაროში რაღაც სოციქსელებით გაგულიანებული, თავი გონია რომ ასე ვთქვათ, არის რაღაცნაირად უმრავლესობის ხმის გამჟღავნებელი, ასე ვთქვათ. საქმეზე რომ მიდგება და გამოჩნდება რომ არიან ჩვეულებრივი ჭორიკნები და თან მოღალატე ჭორიკნები საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ, აი როგორი გონორით გამოდიან ხოლმე შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან, ბევრი ვნახეთ. არაფერი ისეთი რაც არ მომხდარა ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში, მათ არანაირი იდეოლოგიური კონფლიქტი არ აქვს და კიდევ ერთხელ ეს არის ის პროცესი, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით, ეს არის რომ კვლავ ხდება რეინკარნაცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის. ასეთი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უკვე დიდი ხანია არ ყოფილა. ასე ჩვენ გვაქვს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც აქვს არა რაიმე იდეოლოგიური ან გეგმებთან დაკავშირებული კონფლიქტი, ან ეს კონფლიქტი არის იმასთან დაკავშირებული, ვინ იქნება ყოჩი და ვინ იქნება ცხვარი. მათ შორის გუშინ დავრწმუნდით, რომ აქ თავს გვაცოდებდნენ, რომ შიმშილობთო სინდისის პატიმრები. აღმოჩნდა თუნდაც არიან უსინდისო პატიმრები, კარგად ჭამენ, კარგად სვამენ, კაი ხასიათი არიან, ჩხუბობენ, საუბრობენ, დისკუსიები აქვს გამართული და აქ გარეთ საზოგადოებას თავს აცოდებენ. ნუ შიმშილობთ. ყოველ ჯერზე ვამბობ, გვაჩვენეთ სია, ვინ არის უსამართლოდ დაკავებული. იცით რატო არა? იცით რატო? იმიტომ რომ აი კითხვა გაჩნდება, უნდა ჩასვან თუ არა სააკაშვილი შიგნით. ჩასვავენ ვაია, არ ჩასვავენ ვუია. უნდა ჩასვან თუ არა საკუთარი ცოლის სექსუალური ექსპლუატაციის მიერ ჯარდებული ადამიანი უჩა აბაშიძე, რომელიც იყო იდეოლოგი ძალადობრივი აქციებისა, უნდა ჩასვან თუ არა ჩასვავენ ვაია, არ ჩასვავენ უია. აი ეს უნდა ჩასვავენ თუ არა, აი ეს ადამიანები პირდაპირ ვნახეთ ეთერში მოლოტოვის კოქტეილის ცეცხლს რო უკიდებს და პოლიციას ესვეს. აი როგორც კი მაგად ჩასვავენ. ხო ამ სიას ავიღებ და ავაფარებ სახეზე ყველა მათ ელჩსაც, მათ კომისარსაც და პარლამენტის წევრსაც.